მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში ჩვენ გადავიღებთ ბედვარს. ანუ ერთი ვიღაცა მიწერდა, რო თუ კომენტარებში დამიწერეთ რა გადავიღოთ, ხო, დამიწერეს ბედვარსიო და მე გადავიღებ ბედვარს. ეს არის ჩვენი პირველი ხელი, აქ 20 ეს, შემდეგ აქ შევალთ, ეხლა გავაძლიეროთ ხმლებს და აქ ესე გავაკეთოთ ყველაფერი. მოიცა და კიდევ ერთ გოლდს ავიღებ და კიდევ ერთს არა, ბევრს უკვე. კიდევ ერთი ხმალს გავაძლიერებ, ამასაც გავაძლიერებ და ბლოკები მინდა. ეხლა ბლოკებს ავიღებ და წავალ საბრძოლველად. ხო, და თქვენ ანუ ახლაც შეგიძლიათ დამიწეროთ რა გადავიღო და მე აუცილებლად გადავიღებ, რადგან ესეც თქვენი თხოვნა იყო, ვიღაცა მითხრა ბედვარს გადაიღეო და აგერ მოვიღებ ბედვარს. ემერალდები ჯერჯერობით არ მჭირდება. აქეთ შემოვიდით, აქეთ მხარეს დავზვეროთ ტერიტორია, არავინ არ არის, აქ გადავიდეთ ეხლა, იქ მწვანე არის, როგორც ვხედავ, მაგრამ მწვანე ჩემიანია, რადგან მეც მწვანე ვარ. ეს ჩვენი ბაზაა? თუ ეს ჩვენი ბაზა არ ყოფილა. ლურჯებისა და საწოლი გავუტეხეთ და ლურჯიც მოკვდა. ეს რეები დაყარა. ვაიმე ვინ მიყავს? ვახ, შენ მეც მოვკვდი. რაღაცები დაყარა. აუ, საწოლი გაგვიტეხეს. მოიცადე, გატყდა. არა, არ გავტეხიათ. კი არ და ჩვენ ხო ვართ მწვანეები და საწოლი გაგვიტეხეს. საწოლი გაგვიტეხეს, ეხლა მაღლაც ახატია, ვინც მოკვდება. ვაიმე ვიღაცა. იქიდან მშვილდით მესვეს ვიღაცა. ვახ, და ცოტა გულზე ვარ. ის უნდა მოკლან, სანამ მე მოვკლი. მაშინ ოქროს ვაშლებს დავიქრე. მოიცადე, მალე გავაძლიეროთ ერთ წუთს. აუ, კიდე მოვკლი. კაი რა, წავაგე. მოდი შემდეგ ხელზე გადავიდეთ. იმედია, ამას მაინც მოვიგებ. დაიწყო ჩვენი შემდეგი ხელიც, აგერ სამი ცალი ის ავიღე. ამჯერად სხვანაირ ადგილზე ვარ. ეხლა გავაძლიერე ხმალი, წითლები ვართ. საწოლს რატო არ ვიცავთ? მოიცადე, ვიყიდი ეხლა მე ბლოკებს. არა, კაი, ჰა. და ეხლა გადავფარავ. აქ დავდგათ. მოიცადე. ვაიმე. ესე, აქაც ესე დავდგათ ესე და თქვენ ამასობაში არ დაგავიწყდეთ, დამიწეროთ შემდეგი რა თამაში გადავიღო. ოღონდ მაინკრაფტის თამაში დამიწერეთ რამე. ხო. ასევე შემდეგი ვიდეო ისევ იქნება ჰარდქორი, რადგან ჰარდქორს აქვს ლაიქები ჯერჯერობით და ვიღებ. და ისიც დაწერეთ ჰარდქორის ეპიზოდები თუ მოგწონთ. აქ რამდენი არიან, დაიმონდებზე არიან ყველა. მოიცადე, ეს უნდა ჩავაგდო, მაგრამ ეს ჩემიანია, წითელი. მოკვდი, ვაიმე, გავარტყი, დავარტყი. სო, მოკვდა, ვაიმე, არა, მოკვდა, აჰა. არაფერი. კაი, წავალ ისევ ეხლა მაღლა. ეს ვინ არის? What? ეს არ ვიცი, ეტყობა გაბაგულია ვიღაცა, არ ვიცი. კაი, აგერ ყვითელია, უნდა მივეპაროთ და მოვკლა, მოკვდა ყვითელიც. შემდეგ მეორე ყვითელიც არის აქ. არა, გადი, ესეც მოვკალი. კარი, აქ დაიმონდები სპაუნდება? წესით აქ უნდა სპაუნდებოდეს, არ ვიცი. კაი, ეხლა გადავიდეთ გვერდზე. მწვანეებს საწოლი არ აქვთ, წითლებს გვაქვს ჩვენ. აი მე ერთ წუთს ეს უნდა ჩავაგდო. გადავარდი, აჰა, ჩავარდა, სო. მწვანეები სულ მოკვდნენ. ეს ხო ჩვენი ბაზაა თუ ესა? ეს იმათი ბაზაა, მაგრამ არა უშავს, მგონი მწვანეების. ბევრი ისა ოქრო, ეხლა წავალ, ცოტა ბლოკებს ვიყიდი. ამასაც გავიძლიერებ, აბჯარს, კიდევ ესეც, ესეც და ესეც მომივა და შემდეგი არაფერი არ მომივა. კაი, აქეთ წავიდეთ უკვე. მწვანეები აღარ არიან საერთოდ.. და ლურჯებშია ორი კაცი დარჩენილი და ყვითლებს საწოლიც აქვს, ლურჯებს არა აქვს და ერთი კაცი დარჩა და ლურჯები სულ განადგურდნენ და დარჩა ყვითლები, რომლებსაც აქვთ საწოლი. წეღან მგონი მწვანეები ვთქვი ყვითლების მაგივრად. ყვითლებს არა აქვთ საწოლი და ჩვენ გვაქვს კიდე წითლებს. იქნებ ეს მოვიგოთ. ესაა ჩვენი ბაზა, ესაა ლურჯების ბაზა. კიდევ ავიღოთ აქაც ჯემები. ვა, საწოლი გაუტეხეს, რა ქვია, ყვითლებს კი არა და ხო, ყვითლებს გაუტეხეს საწოლი და მოგების შანსი გვაქვს, რადგან ჩვენ საწოლი გვაქვს. ორი კაცი დარჩა ყვითლებში, მეც წავალ ეხლა თუ იპოვე ყვითლები სად არიან და მგონი ამ ადგილის გვერდზე არიან ყვითლები. დაიმონდები დასპაუნებულია? კი. ავიღე ორი დაიმონდი. კაი, აქეთ არიან ყვითლები როგორც ჩანს. თან ორი კაცია ყვითლებში. ერთი მოკვდა და ერთი დარჩა და ის ერთი სადაა? არ გვიპოვია ჯერ, კაი, აქეთ გადმოვიდეთ ყვითლებისკენ. რა 24, 25 ისა აქვთ. აჰა, აგერ დავიდგათ ეს. შვილდის არის კიდევ გავაძლიეროთ, ესეთია ჯერ. კაი, მოვიგეთ? აუ, საწოლი გაგვიტეხეს, მაგრამ მაინც მოვიგეთ. დაიწყო ჩვენი შემდეგი ხელი დაიწყო უკვე, მაგრამ აქ ის სად გვაქვს საწოლი? აგერაა ჩვენი ეს. კაი. აქეთ აუ, ეს იღებს უკვე. მალე უნდა დავიცვათ საწოლი ჩვენ, ეს რა არის? აქ არ მინდა ამაღებინე ცოტა მეც რაღაცა. ხმალი უნდა გავაძლიერო პირველ რიგში და 32 ბლოკსაც ვიყიდი. და წავალ ეხლა აქეთ მხარეს. როგორც ჩანს ვართ ყვითლები, აგერ პირდაპირ ყოფილა დაიმონდები. მოიცადე, ავიღე უკვე ერთი ცალი, აგერ მეორეც ავიღე. მესამე აღარ არის, აქ მგონი არ დგას ბლოკი და დავდგავ. ეს ჩემიანები კარგად ფაითობენ. საწოლი გაუტეხეს? კი, საწოლი გაუტეხეს მწვანეებს უკლავთ. მოიცადე, ეს ერთი მწვანეც და მოკვდა. სულ ყველა მწვანე მოვკალით. ეხლა ესაც იღებს დაიმონდებს. ეხლა მეც ავიღებ ამ მესამეს და აქეთ წავალ. დაიმონდები მეგობრებო, რაღაცა ძალებში გვეხმარება რა. ანუ ძალები უნდა იყიდო დაიმონდებით და ჩვენ საწოლი საერთოდ არ გვაქვს დაცული. ამიტომაც დავიცვათ. აი აქაც და აი ესე. მწვანეები მოკვდნენ სულ და ლურჯებს არ აქვთ საწოლი. მაგრამ ცოცხლები არიან ჯერ. კაი, მოდი ბრონი ვიყიდოთ ამ ორით და ერთ ორი შევინახოთ ჯერჯერობით და წავალ ეხლა ამით ბლოკებსაც ვიყიდი. და დაიმონდები გვეხმარება აი ესეთ რაღაცეებში, რომ ესეთი დარტყმები და რაღაცეები ვიყიდოთ და მეყიდა შემთხვევით რაღაც. და უფრო კარგად ურტყავს რა. მოიცადე, ლურჯებიც მოკვდნენ. კაი, ეხლა მე წავალ ვიფაითებ კი არა, ჯერ ჯემებს ავაგროვებ და ხმალს გავიძლიერებ და მერე ვიფაითებ. კაი, ერთიც მომეცით და წითლები დარჩნენ. ერთიც ავიღოთ და ესეც ასე. ოქროს ხმალი გვაქვს და ის გვინდა ეხლა ჩვენ, რა ქვია, სახელი არ მახსოვს. ემერალდები გვინდა, რომ დაიმონდის ხმალი გვქონდეს, მაგრამ არ ვიცი ეს ემერალდები სადაა. აი წინაა ჩემს წინ. ჩემიანი როგორც ჩანს იქით მხარეს მიდიოდა. აქეთ გადავედით. საწოლი გაგვიტეხეს. მოიცადე, აქ არ იყო გამიჩნდა. ვა, ვაიმე ერთ წუთს თუ მოვკვდი ეს წავაგეთ. გადახტი, ვაუ, მოვკვდი. კაი, არა უშავს. მაგრამ ან ხელს წავაგებთ. კაი, ერთ წუთს. ხო და დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენი ბედვარსი, ამით დაგემშვიდობებით და კარგად ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ.